Ევანდელი ჩვენი შეკრება კიდევ ერთხელ გვინდა რომ ხაზი გაუსვათ რომ საქართველოსი არანაირი სამართლიანობა არ არის აღდგენილი. ყველანაირად ცდილობენ ჩვენი თავრობა რომ დღეს საქართველოს გაანადგურონ. ჩვენი ერთ-ერთი დიდი ის მაგალითი არის რომ გმირი სულხან მოლაშვილის გარდაცვალება საქართველოსთვის დიდი ზარალი არის. და დღესაც როგორც უნდა თქვას ქართულ ადამიანმა და აქ ვინც იყო ამ სიცხეში რო ვართ ერთად შეკრებილი რომ საქართველოს უსამართლობა არის და გძელდება ეს უსამართლობა და თუ ეს თავრობა არ გაიღვიძებს და ხალხს არ მოусმენს იგივე ელის ამ თავრობას რო შეიცვლება ეს თავრობა მაგრამ ისე უნდა შეიცვალოს რომ ესეთი ხალხი უნდა მოვიდეს რომ ეს სამართლიანობა რო აღდგეს და დღეს თქვენ ხედავთ რომ ბევრი ადამიანი აქ შეკრებილი რომელიც რო ეს ტკივილი, რაც რო ჩვენ საქართველოსში ხდება, არ არის რა უცხო და ყველანაირად უნდა ვეცადოთ, რომ ერთად დავდგეთ და ეს სამართლიანობა რო ავაღდგინოთ. გამართლებელი აქცია არის ეს ჩვენ თავრობისთვის და მომავალში კიდე ეს იქნება დიდი მასშტაბური აქციები, რაც რო თელ საქართველოს მოედება. ჩვენ პარტია მზად არის. მადლობა. დღევანდელი დღე, ნამდვილად ყველასთვის, მარტო ჩვენ კი არა, ვინც აქა ვარ, დღეს ტარდება აქცია გორში, ბათუმში. თელ საქართველოს უნდა დღეს გამოსულიყო ჩვენი პარტიის წევრებს, მაგრამ ჩვენ თხოვეთ, რომ დღეს ჩვენ გამოვიდეთ შვიდად და დავანახოთ თავრობას, რომ სულხან მოლაშვილის საქმე, რაც რო თელ საქართველოს ეხება, არავისთვის არ არის ეს მეორე და მესამე საქმე. მე ერთი მინდა ვთქვა, თქვენ კარგად იცით, რომ 82-ა თქვენ ახევრის წინ დაიღუპა. აფხაზებმა 82-ას კვლელი დააპატიმრეს და გაასამართლეს და სულხან მოლაშვილი 4 წელი იძახოდა და ხელი არ გაანძრია ჩვენმა თავრობამ. სად არის სამართალი? მოდი ერთი შევეკითხოთ. აი ამაზე მინდა რომ ვილაპარაკოთ, რომ ჩვენ უნდა ავარდგინოთ უსამართლობა, რაც ჩვენ საქართველოსში არის. ჩვენ ერთად უნდა დავდგეთ. ეს არის პატარა ნაწილი, რაც რო ჩვენ პარტიაში არიან გაწევრიანებულები. დამიჯერეთ, რომ მეორე აქცია, რაც ჩატარდება, უამრავი ხალხი მოვა და თქვენ კარგად დაინახავთ, რომ ჩვენ ერთად გავიმარჯვეთ და სამართლიანობა ჩვენ საქართველოში ავაღდგენთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონ ზიად, სიტყვას გადავცემთ გენერალ ტრისტან წითელაშვილს. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. დღეს ჩვენ ქვეყანაში მართლაც ცუდი მდგომარეობა არის აი ამ უსამართლო ცხოვრებასთან დაკავშირებით. ჩვენ საქართველოს მოსახლეობა, ის ადამიანები, რომლებიც მოლოდინში ვიყავით, რომ ქვეყანას სამართალი უნდა ეზაება, ეს მოლოდინმა არავითარ შემთხვევაში არ გაამართლა. ჩვენ ის ადამიანები ვართ, რომელმა ადამიანებაც ჩვენს კისერზე და მხრებზე გადაიარა იმ ცხრაწლიანმა რეჟიმმა, რომელმაც დაანგრია ეს ქვეყანა და რეჟიმმა, რომელმაც გაანადგურა ეს ქვეყანა. ჩვენ გვეგონა დღევანდელი ხელისუფლება, რომელი ხელისუფლებაც ვარდებული იყო ხალხის წინაშე, რადგან ისინი ხალხის მიერ არის რჩეული და ხალხმა უნდა უთხრას მათ და ხალხმა უნდა ამოიღოს მათ, რომ ის ადამიანები, რომელი ადამიანების ხელობაში იყო სააკაშვილის რეჟიმი და სააკაშვილის თამადობით, რომლებმაც ჩაიდინეს მკვლელობები, რომლებმაც გაგიდეს ეს ქვეყანა, ჩააბარეს ტერიტორიები, მათ პასუხი უნდა ეგოთ კანონის წინაშე. იმის ნაცვლად, რომ მათ პასუხი ეგოთ კანონის წინაშე, დღეს ისინი საარჩევნო კამპანიებში გვევლინებიან ბასისვილის თამადობით, რომელმაც აღლუმი ჩაატარა გორში უკვე და დაანახა საქართველოს მოსახლეობას, ჩვენ ისევ დაბრუნდებითო. ვერ დაბრუნდებიან ისინი, მანამ სანამ ჩვენ სურში პირი სუფილიში სულიგვი დგას. ჩვენ ცოცხლები ვარ, ჩვენ გაუძელით მათ რეჟიმს, ჩვენ გაუძელით მათ წამებებს და ბოლომდე ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ სამართლიანობა აღდგეს ამ ქვეყანაში. წინა ხელისუფლებამ 4000 პატიმარი მარტო გდანის ციხეზე ჩაკეტა. ეს მუდმივ რეჟიმში იყო. საერთო ჯამში 300000 პატიმარი ყავდა. არც ცეთ პატიმრის მიმართ ანალაერი აბსოლუტურად სამართალი არ ამდგარა. მეგონა 2013 წელს, როდესაც ჩვენ დავტოვეს საპატიმროები პოლიტპატიმრებმა, უკანონო პატიმრებმა, რომ აღდგებოდა სამართლიანობა,
და დაიჯებოდა ის ჯალათები, რომელი ჯალათებით ჩვენ წინააღმდეგ და ჩვენ წინაშე აწარმოებდა წამებებს, ჩვენ ოჯახებს დევნიდნეთ, მაგრამ არც ეს მოხდა. თქვენ წარმოვიდგინეთ და 2013 წლიდან დღემდე ხუთი პოლიტპატიმარი დაიღუპა უკვე და ბოლო ის ვაჟკაცი და ეს გმირი იყო სულხან მოლაშვილი, რომელიც სიცოცხლის უკანში წოთამდე ბრძოლობდა. დაიღუპა კახადვალი, ეს მუხროვანის ამბოხი, რომელიც აწამეს და მას თავში ცემდნენ და გამოსვლის შემდეგ ხუთ თვეში დაიღუპა ადამიანი. დაიღუპა ზაზაყეინიშვილი, ის იმასაც აწამებდნენ, გამოსვლის შემდეგ 4 თვეში დაიღუპა. დაიღუპა ზვიად ბერაძე, რომელსაც აწამებდნენ, ცემდნენ და ისიც წელწადში დაიღუპა. და ესე მიმდინარეობს ეს ყველაფერი. მემკვიდრეობა გადაიბარა ამ ხელისუფლებამ, ჩვენი წამების და დევნის, და ამიტომ მე მოუწოდებ ამ ხელისუფლებას, თუ ასე გააგრძელა, მიიღებს იმას, რაც მიიღო სააკაშვილმა. სამართალი უნდა აღდგეს ამ ქვეყანას და სიმართლის დრო არის, მეგობრებო, და დრო არის ამოვიღოთ ხმა და უთხრათ ამ იქ სადაც დიღომში არის პატარა პენტაგონი, თავი დაგვანებოს იმ დირექტორმა, რომელიც იქიდან იძლევა დირექტივებს. მე მხედრობაში ხოს ამერიკის საელჩო, საიდანაც ნიაღვარი მოედინება სიბინძურის და საიდანაც ის იძლევა დირექტივებს, თუ როგორ და რა შემთხვევაში უნდა დაანგრიოთ ეს ქვეყანა და ერთად დავთხეთ და ერთად ვებრძოლოთ ამ სიბინძურეს. ეს კიდევ ვიმეორებ, შვიათის ქვის არ იყოს, არ დამთავრდება. თქვენ მიბრძოლეთ მანამ, სანამ სამართალი არ აღდგება ქვეყანაზე. პოლიტიკური გაერთიანება ჩვენი სამშობლო, ქართული საზოგადოების მონაწილეობით შეიკრიბა კანცელარიის წინ და ჩავატარეთ საპროტესტო აქცია. მიუმართავთ საქართველოს ხელისუფლებას, პრემიერ-მინისტრს და მოვითხოვთ საქართველოს მთავარმა პროკურორმა ირაკლი შოთაძემ პირადი კონტროლის ქვეშ აიყვანოს და დაუყოვნებლივ აღძრას საქმე სულხან მოლაშვილის წამებაში მონაწილე და დასახელებული პირების მიმართ. ირაკლი შოთაძემ დააწესოს პირადი კონტროლი ახალშექმნილ სამართა წარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის გამოძიების დეპარტამენტზე. რათა პოლიტპატიმრების მიმართ ჩადენილ დანაშაულში დამნაშავე პირები გამოიკვეთოს და მიეცეს სისხლის სამართლის პასუხისგებაში. პირადი პასუხისგებლობა დაეკისროს თავალ პროკურორ ირაკლი შოთაძეს, პოლიტდევნილების ლევან მამალაძე, თემურ ბასილია, მამუკა ნიკოლაიშვილი, გიორგი კელენჯერძე და სხვათა მიმართ, რომლებმაც არაერთი განცხადებით მიმართეს მთავარ პროკურატურას და დღემდე რეაგირების გარეშეა დატოვებული. დაუყოვნებლივ აღიძრა სისხლის სამართლის საქმე და დაისაჯონ პოლიტიკური დევნის განმა ხორციელებლები. როგორც ჩვენი პარტიის წევრებს თხოვნა მაქვს თქვენთან. ხვალიდან ჩვენ ვიწყებთ ხელის მოწერების აგროვებას. ნაციონალური მოძრაობის საერთოდ რო გაუქმდეს ჩვენ საქართველოში, როგორც გერმანიაში გაუქმდა ჰიტლერის პარტია. ხვალიდან დავიწყოთ და დავანახოთ რამდენი ვართ. მადლობა და გაიხარით. შეხვედრამდე.